Дрекаде битом из крахмитис финишер сафарис мконе сахуравис дамонтажебисас квесаде михаличис гамоқенеба эс арис инвестиреба харисхиан сахуравши мравали цлис ганмавлобаши финишер сафарзе гачнобис гачинисас квесаде михалича саимедо даицос сахуравис квеш мдебаре сиурцес საუკეთესო უცხოური გამოცდილების შესწავლის შემდეგ, კომპანია ტექნონიკოლმა, გარდა კლასიკური ბიტუმ-პოლიმერული ქვესადები მასალებისა, გამოემუშავა ინოვაციური ქვესადები ხალიჩა. ბიტუმის გამოყენების გარეშე, პოლიმერული ხალიჩა Alpha Underwrap. მასალა მზადდება მაღალტექნოლოგიური აღჭურვილობის გამოყენებით, მაღალი ხარისხის ნედლეულობის კომპონენტებისგან. წარმოების პროცესში თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის წყალობით, ინოვაციური პოლიმერის ქვესადები ხალიჩა აკმაყოფილებს ჰიდროსაიზოლაციო მასალების მაღალ მოთხოვნებს. ქვესადები ხალიჩა Alpha Underwrap, ეს არის მრავალფენიანი პოლიმერული ჰიდროსაიზოლაციო მასალა. ხალიჩას აქვს 4 ფუნქციონალური ფენა. ზედა საფარს უქსოვადი პოლიპროპილენისაგან აქვს არასრეალა ზედაპირი, უი გამოსხივებისგან დაცვით. Полиолефинის ჰიდროსაიზოლაციო ფენა პასუხისმგებელია მასალის ჰიდროსაიზოლაციო თვისებებზე. ნაქსოვი პოლიპროპილენის სტილოს ფენის წყალობით ხალიჩას აქვს მაღალი გახლეჩვის მახასიათებლები და უძლებს ძლიერი ქარის დატვირთვას. ხალიჩის ქვედა არასრეალა ზედაპირი, ეს არის პოლიმერული ფუნქციონალური ფენა. ეს არის ультрамსუბუქი და გამძლე მასალა. მოხერხებული მონიშნვა მასალის ზედა საფარზე და თვითზე ბოდი პირგადადება ამარტივებს და აჩქარებს მონტაჟს. Масалис механикури фиксациис адгилебис специалури монишнеби сашвалебас газдевт мартиват да сцорад моахтинот сахуравзе халичис ориентиреба да миси дамонтажеба. Рулони сигрзе упро метия, видре 46 метри. Сигане 1.5 метри. Рулонши масалис фартоби 70 квадратული метри. Рулонис мсубуки цона да мосахерхебели логистика дагехмаребат мартиват миизанот масала самшенебло моеданзе. Ам видеоши гачвенебт, рогор даамонтажот сцорад полимерис квесадеби халича Alpha Underwrap. Ქვესადები ხალიჩის Alpha Underwrap-ის დასამონტაჟებლად დაგჭირდებათ სამშენებლო დანა. ჩაქუჩი. პლასმასის საყელურის მქონე ლურსმნები. შპატელი. მასტიკა ფიქსერი და ლენტი Alpha Band-ი. პოლიმერული ქვესადები ხალიჩის Alpha Underwrap-ის დამონტაჟება იწყება თვითწებადი ხალიჩის Underwrap Ultra ან Underwrap Next Self. დაგების შემდეგ გაჟონვის მეტად სავარაუდო ადგილებში, წინაღარებში, კარნიზის და ფრონტონის გადანაკიდებში. კარნიზის განაკიდის გასწრივ თვითწებად ხალიჩას ალაგებენ თვით კარნიზის შვირილის სიდიდეზე პლუს 60 სანტიმეტრი გარე კედლის შიდა სიმფრთხიდან, შენობის შიგნით. ფრონტონის გასწრივ იგება 500 მმ სიგანის ხალიჩა, პირგადადებით 100 მმ კარნიზზე, დაგებულ თვითწებად ხალიჩაზე. შენაღარში თვითწებადი ქვესადები ხალიჩა ლაგდება სწორად ცენტრში, 500 მმ თითოეულ დაქანებაზე. პოლიმერული ხალიჩა იშლება კარნიზის განაკიდების პარალელურად. რულონის არასტანდარტული გადიდებული სიგანე იძლევა სახურავის ფართობის უფრო სწრაფი გადახურვის საშუალებას. ფიქსაციამდე ხალიჩას ვასწორებთ ხელით, ტალღებისა და ნაკეცების თავიდან ასაცილებლად. ხალიჩის მექანიკური ფიქსაცია სრულდება ადგილებში, რომელიც სპეციალურად არის აღნიშნული სამონტაჟო მონიშნვაზე. Полимерული ხალიჩის მექანიკური ფიქსაციისთვის გამოიყენება სპეციალური მითითებული ფხიანი ლურსმნები პლასმასის საყელურით. ლურსმნების ჩაჭადება ხდება მკაცრად პერპენდიკულარულად დაქანებასთან მიმართებაში. საყელურის დიამეტრია 25 მმ. ეს ზომა საკმარისია ხალიჩის მჭიდრო მიბჯინებისთვის მთელ ფართობზე. დაუშვებელია ლურსმნების ჩაჭადება დახრილად ან ლურსმნის ბოლომდე არ ჩაჭადება. აკრძალულია ხალიჩის ფიქსირება ლურსმნებით პლასმასის საყელურის გარეშე. ლურსმნების ხარჯი კვადრატულ მეტრზე შეადგენს 14-16 ცალს. Alpha Underwrap ხალიჩის სტილოების გრძივი პირგადადება დამოკიდებულია დაქანების კუთხის დახრილობაზე. 12-დან 18 გრადუსამდე მცირე ზომის კუთხეებისთვის პირგადადება შეადგენს 750 მმ ან რულონის სიგანის ნახევარს. 18 გრადუსზე მეტი კუთხეებისთვის პირგადადება შეადგენს 100 მმ. სპეციალური მონიშნვა ქვესადებ ხალიჩაზე დაგეხმარებათ მოცემული მონტაჟის სწორად შესრულებაში. ფრონტონის განაკიდის ზონაში მივაბჟინოთ ხალიჩა Alpha Underwrap, ჭიდროთ სახურავის კიდეს დამონტაჟებულ თვითწებად ხალიჩაზე. Alpha Underwrap-ის და თვითწებადი ხალიჩის პირგადადების ადგილზე უნდა დაიტანოთ ბიტუმის მასტიკა ფიქსერი 100 მმ სიგანეზე ფრონტონის განაკიდიდან. მასტიკის დატანის სისქე არ უნდა აღემატებოდეს 1 მმ. განივი პირგადადებები Alpha Underwrap-ის რულონების შორის შეადგენს 150 მმ. ხალიჩის პირგადადებები ერთმანეთზე წებდება ცალმხრივი თვითწებადი ლენტით, Alpha Band 60.
Alpha Anderepis pirgada debebi, twitzebat quesadep halichazi ipocheba, bitomis masteket pixeri, 10 millimetris siganeze. Masteket datanis siske, araumedes 1 millimetrisa. Gadavdivart shenagharze. Polimeruli halichis pirgada deba shenagharshi, dagebul twitzebat halichaze. Shiadgen 150 millimetris. Vaqten sheertebis adgilis hermetizatsias masteket pixeri. Tun dagek milia drekadi kramitis dageba Alpha Anderep, kvesadeb khalichastan erdroulat, sakmarisia daamagrot kvesadebi khalicha mititebuli qavebit mimagrebis adgilebshi. Da mashinve sheudget drekadi kramitis damontazhebas. Khalicha Alpha Anderep daitsavs tkuens sakhuravs dasvelebisgan, tu saqiro gaxta kramitis damontazhebis gadadeba, radgan mas sheudzlia droebiti sakhuravis funktsiis shesruleba 6 tvemde vadit. Kvesadebi khalichis gamoqeneba sakhuravis mtel partobze, damontazhebis instruktsiis mkatsri datsvit, tsarmoadgens drekadi bitumis kramitis. Technical Shinglass is mtsarmoeblis sagarantio valdebulebebis ert-ert pirobas. Upro datsrulebit ikhilet saidze, Shinglass tsertiliru.